და მასის ფარდობითობის ეკვივალენტი, სადაც მუხტის სიმპტომატური ასახვის კოეფიციენტი ვრცელდება ცალკეულ ინდივიდთა ფსიქოემოციურ ასპექტის თანხვედრაზე. სტაგნაციის ფორმათა დამახასიათებელი ნიშნულები, მაგალითად, პრაგმატული, გრძელვადიანი მონოტონიზმი, მასის ფსიქოკონტენტისთვის უკურეაქციის ტოლფასია სტატიურ შრესთან, რადგან არსით და ხარისხით მასა კრებითობის განსაზღვრელი მაღალი ფსიქოემოციური ზღვარია დეფინიციის მიმართულებების ფორმირებაში. როცა ინდივიდის ბრაზის გადაცემის მუხტი მოდიფიცირდება კრებითობის სუბსტანცირებით, მაშინ ყალიბდება მასის ფსიქოემოციური ფონი, რომლის ძრავებელი ძალა არის ფორმა პერსონიფიკაციის დამოკიდებულება და თანხმება მასასა და ინდივიდს შორის და რომელიც იწვევს ცვლილებებს.